ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ შეისწავლა 2004 წლიდან დღემდე პერიოდის 48 საქმე, რომელიც საქართველოს ევროსასამართლოში წააგო. სტრასბურგის გამამტყუნებელი გადაწყვეტილებების უდიდესი ნაწილი სამართლიანი სასამართლოს უფლების დარღვევას უკავშირდება. კვლევა კიდევ ერთხელ ადასტურებს, რა მძიმე მდგომარეობაშია სასამართლო, რომლის გაჯანსაღება ივანიშვილის რეჟიმის დაპირება იყო. ამ 48 საქმის მოსამართლეების თითქმის სრული შემადგენლობა, რომელთა გადაწყვეტილებების გამო საქართველოს სტრასბურგში საქმეებს აგებდა, დღესაც სისტემაშია. უფრო მეტიც ოლიგარქის რეჟიმმა ისინი დააწინაურა და უვადოდაც დანიშნა. გადაწყვეტილებებიც ევროსასამართლომ არაკანონიერად მიიჩნია, კვლავ სასამართლოს სისტემაში რჩება. თითქმის ყველა დაწინაურებულია და მანტიას უვადოდ ატარებს. ყველა მათგანს ევროკონვენცია დარღვეული აქვს სამართლიანი მართლმსაჯულების უფლების ხელყოფის გამო. ბოლო 20 წელში საქართველოს მიერ წაგებული 50-მდე ასეთი საქმე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ შეისწავლა. აღმოჩნდა, რომ ყველაზე მეტი საქმე ორმა ხელისუფლებამ სტრასბურგში სწორედ სასამართლოს დაუსაბუთებელი გადაწყვეტილებების, გაჭიანურებული მართლმსაჯულების, მხარეთა შეჯიბრებითობის პრინციპის დარღვევის, დაცვის უფლების ხელყოფის გამო წააგო. ანუ როგორც კვლევის ავტორები განმარტავენ, პოლიტიკური გავლენების ქვეშ მყოფი სასამართლოს გამო, სადაც წლიდან წლამდე და ხელისუფლებიდან ხელისუფლებამდე ვითარება მძიმეა. ეს არის როგორც დასაბუთებულობა გადაწყვეტილებების, რაც არის ხშირად ძალიან პრობლემური, ასევე მიუკერძოებლობის დარღვევა სასამართლოების მიერ, რაც ასევე ძალიან პრობლემურია. სამწუხაროდ სასამართლოს ინსტიტუციური დამოუკიდებლობა არის კვლავ მყიფე და პრობლემური, იმიტომ რომ კვლავ ძლიერი არის, ასე ვთქვათ, არაფორმალური გავლენები მოსამართლეებზე და ეს ყველაფერი შემდგომ უკვე ითარგმნება ძალიან მნიშვნელოვან და ძალიან მძიმე ადამიანის უფლებების დარღვევებში. სასამართლო ხშირად მნიშვნელოვან მტკიცებულებებს სრულად უგულებელყოფს და მისი გადაწყვეტილებები არის შაბლონური და ხშირად პოლიტიკურად მოტივირებული. სამართლიანი სასამართლოს უფლების დარღვევის გამო საქართველოს მიერ წაგებულ საქმეებს შორისაა სანდრო გირგვლიანის, სულხან მოლაშვილის, ეგრეთ წოდებული მეამბოხე მოსამართლეების საქმეები. ეს უფლება არაერთხელ დაირღვა ბოლო წლებშიც, მაგალითად გიგი უგულავას, დეკანოს გიორგი მამალაძის საქმეებზე მიღებული გადაწყვეტილებების გამო. დაზარალებულებმა ეს საქმეები სხვადასხვა ხელისუფლებებს, ნაციონალურ მოძრაობას ან ქართულ ოცნებას მოუგეს, თუმცა ერთსა და იმავე მოსამართლეებს. სადავო წარსულის მქონე მოსამართლეების გარდა სისტემაში უცვლელია პრობლემებიც. არაფერი არ შეცვლილა, არც შეიცვლება ამ სასამართლოს ხელში, როცა კლანს აქვს ხელში, ანუ მარწუხებში ყავს მთლიანად სასამართლო კორპუსი მოქცეული, ბუნებრივია, არაფერი არ შეიცვლება და ვერც ერთი ადამიანი, მარტო მე კი არა, ნებისმიერი ჩვენთაგანი ვერ მიიღებს სამართლიან სასამართლო პროცესს. არ აქვს მნიშვნელობა სისხლის სამართალი იქნება, ადმინისტრაციული, სამოქალაქო სამართალი იქნება, იქ სადაც კორუფცია, იქ სადაც კორუფციისათვის დასანქცირებული მოსამართლეები ყავს ევროპის წამყვანი ქვეყნების, ამერიკის შეერთებული შტატების ზუსტად კორუფციის ნიშნით არიან დასანქცირებული. იქ რა სამართლიან სასამართლოზე ვსაუბრობთ. სასამართლო ხელისუფლების კრიტიკოსებისთვის სისტემური პრობლემების დასტურია ისიც, რომ ევროსასამართლოს გადაწყვეტილებების აღსრულების მხრივ საქართველოს ევროსაბჭოს წევრ ქვეყნებს შორის ბოლოდან მეოთხე ადგილზეა და მას მხოლოდ ალბანეთი, აზერბაიჯანი და რუსეთი ჩამორჩებიან. თუ კი ევროსასამართლოს სტანდარტებს გამოიყენებ ეროვნულ დონეზე სამართლებრივ სისტემაში, ბუნებრივია, რომ იქ ძალიან ბევრი რამ კარგისკენ წავა. ხო, ადამიანის უფლებები იქნება უფრო მეტად დაცული, სამართლიანი სასამართლოს უფლება იქნება უფრო მეტად რეალიზებული და ასე შემდეგ. ამის სურვილი საქართველოში არ არსებობს, ბუნებრივია, როცა მურუსიძე ყავს სასამართლოს ლიდერად. მოსამართლეები, რომლებიც სანქცირებულები არიან, იკავებენ მაღალ პოზიციებს, ბუნებრივია, რომ იქ არ არსებობს არანაირი ინტერესი, რაზე ვსაუბრობთ საერთოდ, რაღა დროს უკვე ეს თემებია, ხო, როცა ვხედავთ, რომ სანქცირებული მოსამართლეები ჩვეულებრივ აგრძელებენ, ასე ვთქვათ, საქმიანობას. იმის გამო, რომ საქართველოს მოქალაქეებისთვის სამართლიანი მართლმსაჯულება ვერ უზრუნველყო. 2024 წლიდან დღემდე ევროსასამართლოს გადაწყვეტილებებით სახელმწიფოს ჯამში 460,000 ევროს ოდენობის კომპენსაცია დაეკისრა.